ჩვენთან პირველი სტუმარია კოტე ერისთავი. ბატონო კოტე, მოგესალმებით. თქვენ ახლა იმყოფებით ჭიათურაში, სადაც მოხდა ეს შემთხვევა და თქვენი ორგანიზაცია ალბათ მე რაც მახსოვს დაფუძნების დღიდან მუშაობს ასეთ საკითხებზე, რასაც ქვია შრომის უფლებები. აი ამ ფონზე, დღევანდელი ამ ტრაგედიის ფონზე, თქვენ როგორ შეგიძლიათ დღეს შეაფასოთ ამ კუთხით არსებული ვითარება და რას ფიქრობთ, თუ ხედავთ რაიმე პროგრესს ამ კუთხით? მოგეხსენებათ, რომ შრომის ინსპექცია ხელმეორედ შესაქმნელი გახდა მას შემდეგ, რაც წლების წინ გაუქმდა. ამიტომ თავიდან არის სალასაის ცოდნა შესაქმნელი და გასაძლიერებელია ეს ინსტიტუტი ბევრი მიმართულებით, თუმცა პოზიტიური ნაბიჯები იგრძნობა კონკრეტულ სექტორებში, როგორც არის მაგალითად სამშენებლო სექტორი, სადაც ძალიან აქტიურობს შრომის ინსპექცია. თუმცა ალბათ, როცა ვლაპარაკობ შრომის უსაფრთხოებაზე, უნდა განმასხვაოთ სხვა სექტორების მიხედვით სიტუაცია და უნდა განმასხვაოთ სიტუაცია, რომელიც გვაქვს მაგალითად ჭიათურაში და ტყიბულში. და მე როცა ვარ ჭიათურაში და ჭიათურიდან გერთვები, ძალიან მიჭირს მხოლოდ შრომის უსაფრთხოებაზე საუბარი, მიუხედავად იმისა, რომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი პრობლემაა და ეს ტრაგედია, რომელიც გუგუში მოხდა, მართლაც ძალიან ტრაგიკული რამ არის ახალგაზრდა მუშის გარდაცვალება. თუმცა ჭიათურის პრობლემები აქ არ თავდება და ის თუ როგორ უნდა მოგვარდეს მაგალითად მუშების შრომის უსაფრთხოება, როგორ უნდა იქნას გარანტირებული ჭიათურაში, ეს მარტო შრომის ინსპექციის ეფექტურობაზე ეს საკითხი არ გადის რა. აქ არის ძალიან ბევრი სხვა თემა, რომელიც კონკრეტულად უნიკალურია ჭიათურისთვის და მე მინდა რომ ორი სიტყვით ამ თემებზეც ვისაუბროთ უნებას. კი ბატონო, რა თქმა უნდა. ესმის რომ შრომის უსაფრთხოება არის ჩვენი მთავარი თემა, ესმის რომ ბოლო დროს შრომის უსაფრთხოება ფაქტობრივად იქცა რაღაცა თავარსოც აქტუალურ სოციალურ საკითხად და ჩვენმა ორგანიზაციებმა, სხვა აქტივისტებმა ბევრი იზრუნეს იმაზე, რომ ასე ვთქვათ, დამკვიდრებული იყო აზრი, რომ თუ სამუშაო ადგილზე ადამიანი იღუპება, სახელმწიფო არის პასუხისმგებელი დიდწილად ამ ყველაფერზე. თუმცა ძალიან ბევრი სხვა მიმართულებით, უამრავ სხვა სფეროში, აი ეს კავშირი სახელმწიფოს პასუხისმგებლობასა და ადამიანების დამცირებას, ჩაგვრას, ჯანმრთელობის შევახვას, განადგურებას შორის არ არის გამოკვეთილი და ჭიათურა არის აი ამის საუკეთესო მაგალითი. მართლა ჩვენ ახლა გულისხმობთ არა შრომის უსაფრთხოებას, გულისხმობთ არა შრომის უსაფრთხოებას, ვთქვათ ადამიანის ცოცხლის დაცულობის კუთხით, არამედ გულისხმობთ მათთვის რაღაცა ისეთი ღირსეული სამუშაო პირობების არსებობას, როგორც მივხვდი, ხო? ღირსეული სამუშაო პირობები და არა მარტო, ანუ ჭიათურის უნიკალურობა იმაში მდგომარეობს, სუდი გაგებით უნიკალურობა, რომ მიბმული არის ეს ქალაქი ერთ საწარმოზე, ფაქტობრივად მინდობილი აქვს სახელმწიფო კეთილნებაზე, თელი ეს ქალაქი და მიმდებარე სოფლები მიანდო ერთ კომპანიას და ჩვენ ვხედავთ ამის შედეგებს, გადახედავთ მდინარეს, წყალს, შრომის პირობებს, ჰაერს, ასმაწყალს გულისხმობ და ასე შემდეგ. გადათხრილი სოფლები, სადაც ფაქტობრივად ცხოვრება შეუძლებელია და ასე შემდეგ. და ეს მიზეზი არის სახელმწიფოს პასიურობის იმ მხრივ, რომ სახელმწიფოს არ აქვს არანაირი ხედვა აბსოლუტურად, როგორ შეიძლება განავითაროს. თუმცა ჩვენ ქვეყანაში ყველა ნახეთ ინდუსტრიალიზაციას, ჩვენ ქვეყანაში ძალიან დიდი ახორციელებს კერძო სექტორი, ხო? ეს ხო მარტო ჩვენ ქვეყანაში არ ხდება, ალბათ პოსტსაბჭოთა ქვეყნებში და არაპოსტსაბჭოთა ქვეყნებში არის ესეთი დასახლებები, ჩვენ ხვდება, სადაც მთელი ქალაქი ბევრად უფრო დიდი კიდე ვიდრე ჭიათურა არის, მიმულია ხოლმე ერთ კონკრეტულ საწარმოს და შემდეგ ქალაქის ცხოვრებაც ამის გარშემო ვითარდება. ჩვენი მემკვიდრეობა ის საბჭოთა პერიოდის შემდეგ, რომ ის რაც ადრე ყველაფერს განკარგავდა სახელმწიფო, დღეს განკარგავს კერძო სექტორი. თქვენი აზრით გამოსავალი რა არის? ანუ რეკომენდაცია თქვენი კუთხით არის ის, რომ მეტი ჩარტო იყოს სახელმწიფოსი? სახელმწიფო სამწუხარო ფაქტი ის არის, სწორედ რომ ყველაფერს განკარგავს კომპანია და არა სახელმწიფო, სწორედ ამაზე ვსაუბრობ და სიტუაცია სწორედ ის ფაქტი, რომ ინდობილია ჩამოკიდებულია თელი ქალაქი ერთ კომპანიაზე, განაპირობებს იმას, რომ ამ კომპანიას აქვს ძალიან ბევრი ბერკეტი საზოგადოებასთან, სახელმწიფოსთან სავაჭროთ. ფაქტობრივად ეს მთავარი ინსტრუმენტი და შრომის ინსპექციას უნდა ქონდეს შეჩერება საწარმოსი, ხო, საბოლოო ჯამში თუ არ შესრულდა შრომის უსაფრთხოების წესები, თუ არ იქნა დაცული, ფაქტობრივად ამ შემთხვევაში ვერ მოქმედებს და
კომპანია ხელებ გაშლილია ამ ხრივ და კიდე ძალიან ბევრი სხვა მიმართულებით სახელმწიფო პასიურობს ჭიათურაში იმ სერვისებს, იმ ფუნქციებს, რომელიც სახელმწიფო უნდა ითავსებდეს, ითავსებს რეალურად კომპანია და ამით მე რაღაც მორალურ შანტას ახორციელებს ჭიათურელებზე, საუბარია რაღაცა კვერების მოპირკეთებაზე და არის სკოლების და იმის გარემონტებაზე, რაც ეს მარტო ჭიათურაში არ ხდება, ესეთთან დაკავშირებით იგივე სვანეთში ხდება, სადაც ეს კომპანიები რეალურად რაღაცა კომბინაცია არის სახელმწიფოსა და კერძო სექტორს შორის, სახელმწიფოს ფუნქციებს, ახლა ბაღის და სკოლის გარემონტებას ითავსებს კომპანია და შემდეგ ამით აშანტაჟებს მორალურად მოწინააღმდეგებს, ქესების იქნება თუ ამ კომპანიის რო აი რაღაცა კეთდება თითქოს ქალაქში. ანუ ჭიათურის პრობლემა მინდა თავი გამოვყოთ, როცა ვაპარაკობთ შრომის უსაფრთხოებაზე, მიუხედავად იმისა, რომ შრომის ინსპექციის ფუნქცია ძალიან მნიშვნელოვანია აქაც და რაღაცა მინიმალური ცივილური წესების დადგენა შრომის უსაფრთხოების მხრივ აქაც შესაძლებელია, თუმცა მხოლოდ შრომის ინსპექცია ჭიათურის პრობლემას და ისევე რო ტყიბულის პრობლემას სამწუხაროდ ვერ გადაწყვეტს. გასაგებია ბატონ კოტე, დიდი მადლობა ჩართვისთვის.